სიყვარული რაღაც სიმსიმნესავითა იწება გული კუჭი ფილტვის მიდამოებში და მიდის და მიდის მეტასტაზები იქამდე სანამ საღიაზრი ნებისყოფის და ყველა შეგრძნება გრძნობის ორგანოს ბოლომდე არ დაიმორჩილებს მეხამუშება კიდეც გრძნობას სიყვარული დავარქვა თუ თავდავიწყების ელემენტი არ ურევია ამიტომ საკუთარ თავს მე თვითონ ვუმატებ და ვუმატებ ცეცხლზენავს იქამდე ვინდომებ სანამ სოციალისტური შემართებით არ დავეწევი და გავუსწრებ რომანტიკულ წიგნებში და ფილმებში აღწერილ გრძნობებს ამათ გარდა სხვა ეტალონები არც მოუგონიათ ჯერჯერობით თორემ იქნებ მეტადაც მომენდომებინა სიყვარული სიყვარული არაა ჩემთვის თუ ამ სიყვარულის გარდა სხვა რამისთვისაც მრჩება ფიქრის დრო თავად გადავწყვეტე ასე და დღემდე ერთგულად მივდევ ამ წეს სიყვარული არის დიდი ნდობა როცა ადამიანს ისეენდობი როგორც საკუთარ თავს და არასოდეს არ გიწევს მასთან თამაში თუ თამაშობ მხოლოდ იმისთვის რომ ცოტათი აეჭვიანო ხოლმე და მთლად ბოლომდე მოდუნების უფლებაც არ მისცე სიყვარული არის როცა ყოველი დღე გიხარია და გიხარია იმიტომ რომ ახალ დღეს მასთან დაკავშირებული ახალი ემოციები მოაქვს ან მობილურით დაელაპარაკე ან ჩაეხუტები ძალიან, ძალიან მაგრად და მთელ სხეულში ჟრუანტელად დაგივლის. დღის გათენება ხომ გესიხარულება, ღამეები მით უმეტეს. არა, მაგიტომ არ ვამბობ, რატოც ახლა გაგეცინათ. უბრალოდ ღამით, როცა ძალიან ცივა, შეგიძლია თავზე საბანი გადაიხურო, მასთან გატარებული წუთები გაიხსენო. მერე ნახევრად მძინარმა ჩაიღიმო და ძალიან დაგთბება. სიყვარულია როცა იმაზე უკეთესი ხდები ვიდრე იყავი სიყვარულია როცა გირეკავს მობილურის ეკრანზე მის სახელს ხედავ და წინასწარიცი რომ ბევრს იცინებ სიყვარულია როცა თავს გადამხდარ ამბებს ხელახლა გადაიმეორებ გულში რომ არ დაგავიწყდეს სიყვარულია როცა უსმენ და მოსმენ არ გბეზრდება უყურებ და ყურებ არ გბეზრდება ეხუტები და თან ფიქრობ რომ უსასრულო დიდხანს დარჩებოდი ასე მერე კოცნი და მისი კისერი ძალიან ტკბილია სიყვარულია როცა ყველაზე ძალიან შეიძლება გეტკინოს და გრძნობელობის ზღვარი ისეთი სათუთი გაქვს რომ თუ რაღაცას აშავებ ეს მთელ დღეს გირევს სიყვარულია ღამე რომ შემთხვევით გამოგეღვიძება მის მოწერილ მესიჯს რომ ნახავ მიკაწრულ მოკაწრულ ეკრანზე მის სახელს რომ აკოცებ და ისევ დაიძინებ სიყვარულია ზრუნვა და ყურადღება როცა მისი პრობლემები შენი პრობლემებია სიყვარულია როცა შენი ხუმრობები ძალიან სასაცილო დაჩვენება შენ მისი იუმორი გიყვარს და იდეები აკაფთოვანებს და მისი წარმატება ისე გიხარია როგორც საკუთარი სიყვარულია შენ მისი ყველა მოლეკულა და ატომი რომ გიყვარს და ამ შესაკრებების გამრავლება გადანაცვლება გადმონაცვლებით არც არაფერი იცვლება დიდად ხო ასე ვფიქრობ თუმცა სიყვარული ისიცაა მაინც ეგოისტურად რომ გიხარია ყველაზე ელვარი თვალები რომ აქვს ყველაზე გულწრფელი ღიმილი ყველაზე ლამაზი ხელები და კერძი რომ თავს დაადებ და გულისცემა რომ გესმის ეგ გულისცემაც კი რაღაც გამორჩეულად სხვანაირი რომ აქვს სიყვარულია როცა ასეთი აჟიტირების გადავლის შემდეგაც შენს გვერდით ყველაზე ერთგული ადამიანი რჩება და შეიძლება რომ ხედავ გული არ მიდის მაგრამ ერთხელაც ძინარეს ან თავის საქმეზე თავდახრელ საკურდები და გრძნობ რომ ეს ადამიანი ძალიან შენია არსებობს სხვანაირი სიყვარულიც ბრტოლვის ხარჯზე რომ გააქვს თავი არის რაღაც თანამშრომლობით მეგობრულიც ურთიერთ ღირსებების პატივისცემით რომ არსებობს და ყველაზე უკეთ რომ გესმით ერთმანეთის უბრალოდ ამ წუთას მე ასე მიყვარს ამიტომ ასეთი მგონია სიყვარული და რასაკვირველია ისიც მგონია რომ ასეთი სიყვარული ყველაზე კარგია სიყვარულია როცა ისე გელამაზება და გესიხარულება გრძნობა ისე გინდა ყველას მოუყვე და გაუზიარო რომ კომპლექსებს თავზეც გადაუვარო